ხანშიდობის ახალხო გაჩვენებთ საიდან იგუშინო დამავიწ აი აი ამონკანიდან მოდის აი აი ბოლონდეა იქითაც ისევე ანალოგიურად არის მეორე მხარეს აი იგივე ნაირად გავიღო ქურთუკი დავდგაქ ერთი წუთით აწაგივიდეთ გული ჩამოვარდეთ ჩავიცვა უბრალოდ და წავედი მეორე სამსახურში და ჩემი იქით არის გასული არა მე იქ არაფერს ვაკეთებ იმ სეტს მაგრამ ავერის ფოტო გადავიღოთ. აბა ჰე. მომავალ ვიდეო დედაგემშვიდობებით. კარგი დღე ყველას და ლაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. აბა ჰე.